Professor Ramaz Khurdadzis ciqni ganqutnia uchoeltatvis. Es aris zalyan mishnolovani gamotsema. Uchoelebi am ciqnis sashualebit sheistavlian kartul enas. Am tipis gamotsemebs zalyan didi mishnoloba aks. Iseti kveqnebistvis, rogorits sakartveloa, romelits tilobs tavisi adgili daiqudros mtsoplios kulturul rukaze. Zalyan didi imedi gvaqs, rom professor Khurdadzis didi gamotsdileba, romelits man daagrova uchoetis braval universitetis სწავლების პერიოდში გამოადგებათ ჩვენს მომავალ ქართულის შემსწავლელებს. ეს არის გამოცემა, რომელსაც ჰქვია ქართული ენა პირველი, ქართული ენა ერთი, ქართული ენის კურსი უცხოელი სტუდენტებისათვის. ეს არის წიგნი, რომელშიც არის 15 გაკვეთილი, აქ არის წარმოდგენილი ქართული ანბანი, პირველ სამ გაკვეთილში არის ქართული ანბანი, იაკობ გოგებაშვილის პრინციპების მიხედვით დასურათ ხატებული გახლავთ თანაც და შემდეგ არის წარმოდგენილი სავარჯიშოები, სულ არის წარმოდგენილი 65 სავარჯიშო თავისი კომენტარებით, გრამატიკული მითითებებით. ეს არის აგებული უცხოელი სტუდენტების, ძირითადად ინგლისურენოვანი სტუდენტების შეცდომებზე. ამ ეს სავარჯიშოები შედგენილია ამ შეცდომების მიხედვით. ეს არ არის წიგნი, რომლითაც ქართულს ისწავლი, აქ ქართულის სასწავლებლად კიდევ ბევრი რამ არის საჭირო, მაგრამ ეს არის ელემენტარული დასაწყისი პატარა წიგნი, რომელზედაც შემდეგ და დაშენდეს ბევრი რამ. აქ წარმოდგენილი სავარჯიშოები, ეს არის სალექციო კურსის ნაწილი და ლექციები წაკითხული იქნა ამერიკის შეერთებულ შტატებში, სტონიბრუკის უნივერსიტეტში, დარტმუთის კოლეჯში, ლეიდენის უნივერსიტეტში, ბრემენის უნივერსიტეტში და აი იმ ლექციებისათვის შედგენილი სავარჯიშოები გახლავთ თამოყრილი აი ამ კრებულში.